დიდი მადლობა პირველში მოწვევისათვის. დიახ, ევროკავშირის შეფასებათა მისიას ჩვენ ველოდით სექტემბრის ბოლოსთვის. ეს ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი შეფასება, იმიტომ რომ რიგით მეოთხე შეფასება უნდა მოხდეს ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენს მიერ ვიზა ლიბერალიზაციის ფარგლებში აღებული ვალდებულებების. და მე შემიძლია ვილაპარაკო პარლამენტის სახელით. პარლამენტმა ყველა ვალდებულება შეასრულა საკანონმდებლო ცვლილების თვალსაზრისით, ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ ნაწილში ჩვენ აბსოლუტურად ვალდებულება შესრულებული დავხვდებით შეფასებელ მისიას. და არა მარტო ამ ნაწილში, მთავრობას ძალიან აქტიურად მუშაობდა ვიზა ლიბერალიზაციის ფარგლებში აღებული ვალდებულების შესასრულებლად. მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი ხელისუფლების ნომერ პირველი, ასე ვთქვათ, საქმიანობა იყო სწორედ ის, რომ ამ შეფასებელთა მისიას შევხვედროდით ვალდებულების შესრულების ფარგლებში. ანუ თქვენ ელოდებით ადებით შეფასებას? დიახ, ყველანაირი ოპტიმისტური თუ გონივრული გათვლით, ჩვენ შესრულებული გვაქვს ვალდებულებები და ველოდებით ადებით შეფასებას. ადებით შეფასების შემთხვევაში როდისთვის შეიძლება, რომ მინიმუმ და მაქსიმუმ ვარაუდოთ ვიზა ლიბერალიზაციაზე? დეკემბრისთვის. რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებებს, ეს თემა ისევ აქტუალობას არ კარგავს. რა ხდება მიმართულები და აქვს თუ არა პერსპექტივა ამ თემას? დიახ, პერსპექტივა რამდენად აქვს, ნამდვილად რთულია ამის თქმა ამ ეტაპზე, მაგრამ ის ვარიანტი, რომელსაც პირადად მეც ვაწერ ხელს და რატომ ვაწერ ხელს, ამასაც გეტყვით, არის ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი იმ რეალობის, იმ პოლიტიკურ რეალობის გათვალისწინებით, რაც ჩვენ გვაქვს. თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, რომ პარტია რესპუბლიკელები ყოველთვის მხარს უჭერდნენ რეგიონულ პროპორციულ საპარლამენტო რესპუბლიკის არსებობას და ასევე რეგიონულ პროპორციული სიების წესით არჩევნების არსებობას. მაგრამ ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ვთქვათ, ჩვენი სურვილები დავიდეს და ამ ფორმით ჩატარდეს ქვეყანაში არჩევნები და ესეთი წესი დამკვიდრდეს. მთავარი ამ შემთხვევაში არის ის, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებს სჭირდება კონსენსუსი და ის რაც წარმოდგენილია უკვე საყოველთაო სახალხო განხილვისთვის, ეგ არის სწორედ კონსენსუსის შედეგი. ანუ საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების ფარგლებში 2016 წელს მაჟორიტარული და პროპორციული სისტემით ჩატარებული არჩევნები, ხოლო 2020 წელს უკვე პროპორციული არჩევნები. მე ვფიქრობ, რომ ეს ნებისმიერ შემთხვევაში არის წინ გადადგმული ნაბიჯი. პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს შანსი მივაღწიოთ პოლიტიკურ ძალებს შორის კონსენსუსს და ასევე 2020 წელს უკვე ნათელი პროგნოზი იქნება იმისა, რომ საკონსტიტუციო, ანუ კონსტიტუციურ ცვლილებებს კონსტიტუციის ფარგლებში პროპორციული არჩევნები იქნება ქვეყანაში. მე იმედი მაქვს, რომ პარლამენტში ეს პოლიტიკური ძალები ამ, ასე ვთქვათ, ცვლილებებს გაიზიარებენ. რა შეეხება ხელმოწერებს, რომლის შეგროვება გროვდება და ბუნებრივია სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში? აი, თუ შეგროვდა ეს ხელმოწერა სარჩელში, დამიზუსტეთ, აბა რომელ სარჩელზე საუბრობთ? ამ საკონსტიტუციო ცვლილებთან დაკავშირებით 200,000 ხელმოწერის შეგროვების შემდეგ აპირებენ, რომ მიმართონ სასამართლოს და სასამართლოს კი არა, საკანონმდებლო წინადადებას ეხება ეს საკითხი. არა, ეს საკანონმდებლო, რომელიც მათ შეაქვს გულისხმობს იმას, რომ მათი თქმით ეს შუალედური არჩევნები, რომელიც მარტოში და საგანგებო არის არაკონსტიტუციური, იქიდან გამომდინარე, რომ საკონსტიტუციო სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება. ეს შეიძლება სარჩელი გარეცოცაა და ეს სხვა. ინდა პარტიულ ჯუბს. და მინდა გითხოთ, ეს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც უნდა გადანაწილდეს ეს ამორჩეულთა ხმები, რაღაცა ზონების მიხედვით ამორჩეულთა პროცენტულობა, რამდენად ვრცელდება 2012 წელს ჩატარებულ არჩევნებზე და ებმის თუ არა ეს მას და სინამდვილეში საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაში არ წერია შუალედურ არჩევნებთან არაფერი, ამიტომ ერთგვარი ვაკუუმი აქ რჩება. მაგრამ მე მინდა სარჩელის ავტორებს შევახსენო ერთი რამ: როდესაც საკონსტიტუციო სარჩელი შეგაქვთ, სამწერლოვანი ტესტით უნდა იმსჯელოთ. პირველი, შეესაბამება თუ არა მიღებული გადაწყვეტილება კანონს, აქვს თუ არა მას, ასე ვთქვათ, მას ლეგიტიმური მიზანი, ანუ რაღაც კანონიერი მიზანი, და აუცილებელი არის თუ არა მისი შეზღუდვა დემოკრატიულ საზოგადოებაში. და ჩვენ ამ საკითხს ასე უნდა შევხედოთ, რომ სასამართლოს აუცილებლად ამ ფარგლებში იმსჯელებს, ის აწონ დაწონს და ითქვის, რომელით უფრო მეტად, ანუ რომელი ინტერესი უფრო მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში, საგარეჯოებს საერთოდ არ ყავდეთ წარმომადგენელი, თუ ყავდეთ იმ ფარგლებში, რომლის ფარგლებშიც 2012 წლის პარლამენტის მაჟორიტარები იყვნენ არჩეული, რომელი უფრო მეტი ზიანის მომტანია, ის რომ ყავდეთ მათ დეპუტატი
თუნდაც იმ წესით, რომელთაც ყველა ჩვენ მეც და ყველა სხვა მაჟორიტარი არჩეული იმ წესით არჩეულ და საერთოდ არ ყავდით დეპუტატ. მე მგონი აქ დაფიქრება ღირს, იმიტომ რომ მე მგონი მეტის ზიანის მომტანი ის არის, რომ საერთოდ არ ყავდით მათ წარმომადგენელი პარლამენტში. ერთი სიტყვით სასამართლო დავის საგანია, ძალიან საინტერესო, მე როგორც იურისტი მართლა ინტერესით უყურებ ამ პროცესს, როგორც პოლიტიკოსი კიდევ შენ გამარტოს, როგორც პოლიტიკოსი და ერთობლივად იურისტი, ვფიქრობ, რომ ამაზე მსჯელობა სასამართლომ აუცილებლად უნდა გამოიყენოს. ზოგადად ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით თქვენი შეფასება როგორია? შუალედური არჩევნები ნამდვილად აჩვენებს საქართველოს მოსახლეობის დამოკიდებულებას იმას, რომ საქართველოს მოსახლეობის ნამდვილად სურს ევროინტეგრაცია, ევროპული ღირებულებები და მე ვფიქრობ, ამის საუკეთესო მაგალითია თამარ ხიდაშელი, რომელიც მთელი საქმიანობის, ასე ვთქვათ, მისი ავტობიოგრაფია მეტყოლებს იმას, რომ მას ძალიან კარგად არის ცნობიერებული, რას ნიშნავს დემოკრატიზაცია, დემოკრატიული მოდერნიზაცია, რას ნიშნავს ევროპასთან ურთიერთობა და რა სახის კეთილდღეობას მოუტანს თვითონ მოქალაქეს ევროპასთან ინტეგრაცია, ევროპული ღირებულების გაძლიერება და მათ შორის საგარეჯოებისთვის. თქვენცა ევროპულ ღირებულებებზე საუბრობთ თქვენ და ორი სიტყვით რომ შევეხოთ გუშინდელ აქციასაც. გუშინმარგველაშვილის რეზიდენციასთან გამართა ერეკლე მეორე საზოგადოება, კიდე სხვა რამდენიმე საზოგადოება იყო და რომელიც მოითხოვდა სამხედრო ნეიტრალიტეტის გამოცხადებას ქვეყანაში და ზოგი მათგანი რუსეთთან მიერთებაზეც საუბრობდა. რა კომენტარი შეიძლება გავაკეთო საფასად? მე საუბარია თუ დღეს საქართველოს რუსეთთან შეერთებაზე ოცნებობს, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ეს უბრალოდ ეს ოცნება ნამდვილად ამ შემთხვევაში არ ხდება. და კიდევ ერთი თემა, რომელიც გუშინ საკანონმდებლო ორგანოში ერთგვარ თავრიანით მიმდინარეობდა, ეს ქალთაკვოტირების თემა გახდა. თქვენი პირადი პოზიცია და იქნება თუ არა მომავალი პარლამენტი ყოველი მეორე ქალით დაკომპლექტებული სიის? მე პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი გადაწყვეტილება იქნა გუშინ კომიტეტზე მიღებული და იმედი მაქვს, რომ ესეთივე წარმატებით დასრულდება ამ პროექტის სესიაზე განხილვა. ფრაქცია რესპუბლიკელები და პარტია რესპუბლიკელები საჯაროდ და ოფიციალურად ხარს უჭერენ კვოტირების თემატიკას. დანარჩენი დეტალებში კანონში როგორ გაიწერება და რა იქნება, აი ეს უკვე საპარლამენტო მუშაობის თემა ამ შემთხვევაში, მაგრამ ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ უნდა დავინახოთ თითოეული ქალის ცხოვრებასთან როგორ კავშირში არის მეტი ქალი პარლამენტში, იმიტომ რომ მეტი ქალი პარლამენტში უფრო კარგად ხედავს ქალების პრობლემებს ქვეყანაში. თქვენი კოლეგა გედაანან ფოფლარაფოხაძე არის ერთ-ერთი ვინც წინააღმდეგია ამ ინიციატივის და მიზეზი არის ის, რომ სქესობრივი ნიშნით არ უნდა ხდებოდეს თქვა საკანონმდებლო ორგანოს დაკომპლექტება არემო გამოცდილებით და ასე შემდეგ სხვა ძირითადი კრიტერიუმებით. ეს რა თქმა უნდა მისი პოზიციაა, მე ვერ ვიტყვი რომ ასე ვთქვათ ჩემთვის მისაღებია ეს პოზიცია, ნამდვილად ესე ვერ შევაფასებ ამ საკითხს, მაგრამ ყველაზე რთული რატომ არის ის, რომ მოვიპოვოთ მხარდაჭერა ამ შემთხვევაში ქალებმა და ქალთა კვოტირებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ არსებობს ესეთი ტერმინი გამჭვირვალე შუშის პრინციპი. ანუ ყველას გონია, რომ ქალს სივრცე ღია და ამ დროს, როდესაც ეს ქალი იწევს მოძრაობას, ის აწყდება შუშას და მას არ აქვს გასაქანი და მისთვის სივრცე დახურულია. ამიტომ ქვია ზოგადად ამას, იმიტომ რომ რთულია დაინახო ის პრობლემები, რაც შეიძლება ქალს აწუხებდეს და შესაძლოა ჩვენი კოლეგები, რომლებიც თვლიან, რომ მხოლოდ და მხოლოდ კომპეტენტურობის თემაა ეს და შესაძლოა ქალებმა შეურაცხყოფილად იგზონ ამის გამო თავი. უბრალოდ აი ამ პრობლემებს ვერ ხედავენ. ძირითადად თქვენი კოლეგები მამაკაცები არიან, ეს წინააღმდეგ არიან ამ ინიციატივის? მე მგონი ამ შემთხვევაში კი მხოლოდ მამაკაცები, იმიტომ რომ ძალი ქალები ამ შემთხვევაში პარლამენტში ქალები არც უნდა. თავდამთავრ რესურსი რამდენად არის ამ ქვეყანაში? რისი? არ არის ამდენი ქალი პოლიტიკაში და გადაგა. რას ვიცანებთ? ზუსტად იმიტომ ვერ ხედავენ. ეგ არის პრობლემა. და კიდევ ერთი თემა, რეფორმები პროკურატურაში და პროფესიონალური პროკურატურის დანიშნვის წესი. არის თუ არა ეს ის, რაც დაანგრევს და შეცვლის, როგორც თქვენ, ასევე თქვენი კოლეგები ექსპერტები ამბობენ, იმ ახალ სისტემას, რაც დღემდე არსებობდა? მე არაერთხელ მისაუბრია თქვენს, ასე ვთქვათ, პრეს კლუბშიც, მითქოს ამაზე ჩემი პოზიცია. მე ვთვლი, რომ კარგია ის, რომ იუსტიციის მინისტრი წარადგენს სამ კანდიდატს და არა ერთს, მაგრამ ვთვლი, რომ ზედმეტად ჭარბია მთავრობის მონაწილეობა, იმიტომ რომ მე მთავრობამ ასევე უნდა მოიწონოს ეს კანდიდატი და მე მოდის, ვთქვათ, მთავარი პროკურორის კანდიდატი პარლამენტში. ეს სისტემა აძლიერებს მთავრობის როლს და დაუსაბუთებლად აძლიერებს, ამიტომ ყოველ შემთხვევაში მე ვთვლი, რომ ეს არ არის მაინც და მაინც კარგი გადაწყვეტილება.
თუმცა ეს გადაწყვეტილება, რაც მიიღო პარლამენტმა, ჯობია ძველ გამოცდილებას, ამიტომ იმედი მაქვს, რომ უფრო უკეთესად იმუშავებს ახალი კანონი. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ კანონში აუცილებელი და სასიცოცხლო მნიშვნელოვანია პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებულებების, ანუ მთავარი პროკურორის და პროკურატურის პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებულებების მკაფიოდ გაწერა რამ აქ მხედველობაში. საქართველოს კონსტიტუციის 59 მოხლის თანახმად პარლამენტის წინაშე და პარლამენტის წევრის წინაშე ანგარიშვალდებულია ყველა დაწესებულება, მათ შორის მით უფრო სწორად ის, ვისაც პარლამენტი ირჩევს, ნიშნავს, თანხმობას აძლევს და ასე შემდეგ. ამიტომ დღეს არსებული პროკურატურის შესახებ კანონში აბსოლუტურად არ არის გაწერილი პარლამენტის წინაშე პროკურორის და პროკურატურის ანგარიშვალდებულების და პროცედურები, წესები და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ პარლამენტი ამაზე იმსჯელებს დამატებით რეგლამენტის სულიერებთან ერთად და დარწმუნებული ვარ, რომ პროკურატურის შესახებ კანონში ეს დამატებითი მექანიზმებიც აისახება და მაშინ ეს კიდევ ერთი წინ გადადგმული ბიჭი იქნება პროკურატურის რეფორმის თვალსაზრისით. სახალხო დამცველმაც გააკეთა განცხადება, რომ ეს მთავრობის ჩართულობა პროცესებს უფრო მეტად პოლიტიზირებულს გახდის. თქვენ ამას გულისხმობთ, თუ შესაძლებელია ვქოთ პოლიტიკა უფრო იყოს ამოწეული? მე ვთვლი, რომ დიახ, როდესაც უბრალოდ პოლიტიზირებაზე არ ვამბობდეს, მე ვთვლი, რომ როდესაც საქართველოს მთავარი პროკურორის არჩევის პროცესში მონაწილეობს პროკურორთა კონფერენცია, ირჩევა პროკურორთა საპროკურორო საბჭო, ეს საპროკურორო საბჭო ირჩევს, ანუ იუსტიციის მინისტრის წარდგინებით ირჩევს მთავარი პროკურორის კანდიდატურას, შემდეგ უკვე მთავრობა სრულად ზედმეტია, იმიტომ რომ მთავრობა როგორც ასეთი წარმოდგენილია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მინისტრის, იუსტიციის მინისტრის სახით. დამატებითი რგოლი რა საჭიროა, რას იძლევა ეს დამატებითი რგოლი, ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარი და დაუსაბუთებელია. ამის დასაბუთება, მე ვფიქრობ, რომ კანონპროექტში სათანადოდ არ იყო წარმოდგენილი და მით უფრო, როდესაც მე ეს კანდიდატი უკვე მოდის და 150 წევრიან პარლამენტში იღებს ასევე თანხმობას თანაშემწე. თავმოდონთობა, ვინ ათავისუფლებს თავად პროკურორს ახალი კანონის მიხედვით, როგორ ხდება მისი გათავისუფლება და განიშნა რაღაც გარკვეული ვადი ხდება? იგივე პროცედურებია, ანუ შეიძლება იმპიჩმენტისთვის დამახასიათებელი პროცედურებია და იგივე პროცედურა პარლამენტი და ყველა, ასე ვთქვათ, პარლამენტი და იუსტიციის მინისტრი, საპროკურორო საბჭო, ეს პროცედურა ისევ მეორეა. ანუ ერთი სიტყვით, როგორც დანიშნა მისი რთული, ასევე განთავისუფლება არის რთული, ეს არის კარგი მისი დამოუკიდებლობის ხარისხის გასაზრდელად. მაგრამ ჩვენთვის მთავარი არის დავიცვათ ბალანსი მაღალი დამოუკიდებლობის ხარისხი და ამ დამოუკიდებლობის ფარგლებში ანგარიშვალდებულების აუცილებლობა. და ხომ არ ვიცით, როდის აპირებს, ვთქვათ, პარლამენტი განიხილოს, ვთქვათ, საგანერგზის ჩანაცვლების უმრავლესობის ლიდერის, ვინ იქნება უმრავლესობის ლიდერი თემა პარლამენტში? ამაზე სიმართლე გითხრათ, არ გქონიათ საუბარი, მაგრამ ალბათ უახლოეს მომავალში გადაწყვეტა ეს საკითხი. თუმცა ახლა კანდიდატზე რომ მკითხოთ, ნამდვილად არ ვიცი. 4 კანდიდატია დასახელებული. ხო. სამზე შეჯექნენ უკვე ბესელია, პაჯანტირაძე და ვოლსკი. ხო, სამივე საინტერესო კანდიდატია.